Poti სახელმწიფო თეატრში დამოუკიდებელი თეატრალური პრემია დურუჯის საკონკურსო ჩვენება ჰენრიკ იბსენის ხალხის მტერით დაიწყო. კონკურსის ფარგლებში ორი დღის მანძილზე ოთხი სპექტაკლი იქნება წარმოდგენილი, რომელსაც ჟიური შვიდკაციანი ჯგუფი შეაფასებს. მოგხსენებათ, დღეს ფოთის თეატრი თეატრალური პრემია დურუჯის ფარგლებში ითამაშებს ოთხ სპექტაკლს. ვიწყებთ, დღეს არის პირველი სპექტაკლი, იბსენის ხალხის მტერი. Ამის შემდეგ გამართება ბეჩავის სპექტაკლი, შემდეგ გამართება დიქტატორა და ხვალვი თამაშობთ მეოთხე სპექტაკლს ორკესტრი ტიტანიკი. ნახოთ, თუ რა წარმატებას მიაღწევს ფოთის თეატრი პრემია დურუჯის. ამ წამს გამოვედი დავით მხებრიშვილის დადგმული ხალხის მტერიდან, რომელიც ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე ხარისხიანი პროდუქცია საქართველოში, რაც მინახავს და ძამბედნიერი ვარ, რომ ეს ხდება ფოთში, ეს ხდება რეგიონულ თეატრებში, რომლებსაც აკლია ყურადღება საზოგადოებისგან, ძალიან ბევრი არ იცნობს ესეთ მშვენიერ მსახიობებს, სრულიად აღფრთოვანებული ვარ და ძალიან ბედნიერი და მინდა რომ უსურვო მათ წარმატებები, ეს დურუჯისთვის იყო საჩვენებელი სპექტაკლი და უსურვო როგორც ამ პრემიაზე წარმატება, ასევე ბევრ სხვა პრემიაზე და იმიტომ რომ ესენი ამას ნამდვილად იმსახურებენ, იმიტომ რომ იმდენად მაღალი დონის პროფესიონალები დგან სცენაზე, ისეთ შესანიშნავი მხატვრობა, ისე კარგად არის დადგმული სპექტაკლი, რომ ჩემთვის ძალიან დიდი აღმოჩენა იყო ეს სპექტაკლი და ძალიან ემოციური იყო, რომ ეს ნახე რეგიონულ თეატრში, იმიტომ რომ რეგიონულ თეატრებში კი არა და ესეთი ხარისხიანი სპექტაკლები ძალიან ხშირად ისეთ თეატრებში არა, რომლებსაც 10 მაგი და 100 მაგი ყურადღება ექცევა. და უსამართლობაა ჩემი აზრით, რომ ფოთის თეატრის მსახიობებს არ იცნობს ძალიან ბევრი ადამიანი და საჭიროა ჩემი აზრით, რომ ბევრმა ადამიანმა ნახოს ეს სპექტაკლი და ნახოს თუ რა შესანიშნავი მსახიობები თამაშობენ და რა კარგი სპექტაკლია ხალხის მტერი. თეატრალური პრემია დურუჯი ყოველწლიურად 2009 წლიდან იმართება. ფოთის სახელმწიფო თეატრს სხვადასხვა ნომინაციაში დურუჯის 3 პრიზი აქვს მიღებული.